Koalícia kartolí odsna bys zavřít achit ale ze samtra des rajony sopel iloris mosachlo bašek to dazi šeper chaba bys mít od oba dazi nebuli rzas olis arar sebo ba umuša uroba. Sopridan chalchi stradine ba esis díri tady probleme berazec iloris mosachlo bam urad gheba da amachula. Achit ale ze mat moma val sa parlamentu arčene vši arcelo na bys ten mout oda da danec chadarom arcebuli chel suple bys damar schabi šem dar sirtule bys mogore ba etap obriva da itzgheba. Ավე საუბრეთ მოსახლეობას, კონდა ყველაფერზე საუბარი თუ რა პრობლემებია მოსახლეობაში და ჩვენ ნამდვილად ყველანაირად ბატონი ბიძინაც ამას ხშირად ამბობს, იმას რასაც დაუპირდებით მოსახლეობას, ის აუცილებლად გაკეთდება და აუცილებლად შესრულება და ეს არ იქნება უბრალოდ საარჩევნო დაპირებები, როგორც ამას დღევანდელი ხელისუფლება აკეთებს. Газификация შემოსულია, მაგრამ ისე არა როგორც საჭიროა. Ну, ბევრია დარჩენილი, ცენტრალური ქუჩაზეა მარტო შემოსული. Ასევე გზის პრობლემა და რაც მთავარი ადამიანის პირობები, სამუშაო ადგილი, რისთვისაც ხალხი ოცნებობს და ოცნება არ უნდა დარჩეს, მაგრამ იმედია აქ ამ ხალხს.